აგე მოვიდა ბიჭო, აგე სააკაშვილი, აგე სააკაშვილი. სააკაშვილი, აგე პირდაპირ. ო, ე გამოიხედი აქეთ შენ. მომეცი სადარ ის კვერცხი მოსულა. აგე ჯიმში. აი, როიცოხნება კავეჩი. აი, აი გარი, აგე როიცოხნება, აი როიცოხნება. მარე მერილანდის ის დაუქირავებია. გაუშალეთ პრაკატი. ო, გაუშალეთ. მიშა, შენი დედა მოხარ. მიშა. ე ნაძირალა, შენ ნაძირალა. დაბიჭვარო. თესლო. გადაუგე და ფაკა გადაუგე. მეკითხარი თორე თქვენ ვერ დაინახავთ? კი, კიდევ ბანჯო როგორ იცოხნებოდა კამეჩი? ო, გადაიღე მასარი. გადაიღე უკარბოთ. გადავიღეთ გინებაც, სულ ყველაფერი. კაი დროს დავ. ეს ჩემი კადრები შემოივლის სოფლიოს. მე ეგრევე მოწი, ეგრევე დავინახე. მონადირის თვალი მაქვს, მონადირი. მაგარი.